მდინარე ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა განსხვავებული ფორმატით ტარდება ღონისძიებების ნაწილი ქალაქის სხვადასხვა ლიტერატურულ, კულტურულ სახელოვნებო სივრცეში გამართება ნაწილი კი ბუკფესტ დიჯიტალის ფორმატში ონლაინ სივრცეში გადაინაცვლებს. საქართველო 2007 წლიდან ტრადიციულად ყოველწლიურად მონაწილეობს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე ეროვნული სტენდითა და მრავალფეროვანი ლიტერატურული პროგრამით. გუშინ ბერლინში მცხოვრებმა ქართველმა წერალმა იუნონა გურულმა თავისი ახალი წიგნი წარუდგინა აუდიტორიას. 17 ოქტომბერს კი საერთაშორისო აუდიტორიის წინაშე ონლაინ რეჟიმში საქართველოს და ქართული ლიტერატურის შესახებ ქართველი მწერლების მონაწილეობით გადაღებული ფილმის ჩვენება გამართება. ფილმში მონაწილეობენ ზურაბ ქარუმიძე, საომე ბენიძე, დინა ოგანოვა, დავით გაბუნია და არჩილ კიკოძე. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა მსოფლიოში უდიდესი წიგნის ბაზრობაა, რომელშიც ყოველწლიურად ათასობით გამომცემელი და ავტორი მონაწილეობს. აბსოლუტური ცდომილება. ამ სახელწოდების ექსპოზიცია გაიხსნა გუშინ თბილისის ისტორიის მუზეუმში. თანამედროვე ხელოვნების